მზაობა ფაქტობრივად მე ვიტყოდი, რომ უარესისთვის მქონდა ჩემი ორსულობის პერიოდში, მე ვიყავი საკუთარი თავის საუკეთესო ვერსია. ადამიანები, რომელიც სულ ოდნავ სტრესს მაინც იწვევდნენ ჩემში, საერთოდ აღკვეთით ჩემი ცხოვრებიდან. იყო მომენტები, როდესაც ძალიან მეშინოდ. ალბათ რაღაც კუთხით ისევ შიში. მოგესალმებით, ეს დედების პოდკასტია, მე ნინი ვარ, დღეს ვსაუბრობთ მშობიარობაზე და იმ გზებზე, როგორ ვემზადებით დედობისთვის. დედობა იწყება მაშინ, როდესაც ქალი უკვე გებულობს, რომ ორსულად არის. ამ ორსულობასთან ახლავს როგორც სიხარული, ისე შიშები, ახლავს კითხვები, ცვლილებები. ამ თემასთან და სხვა თემებთან დაკავშირებით დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ნატალია. ნატალია, მოგესალმები. გამარჯობა. მე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სპონსორია ნუტრილაკე ჩვილის საკვები ფორმულების ბრენდი, რომლის შემადგენლობაც შემუშავებულია თანამედროვე პედიატრიული და ნუტრიციოლოგიური რეკომენდაციების საფუძველზე და მიზნად ისახავს ბავშვის ჯანსაღ ზრდას, განვითარებას სიცოცხლის პირველივე ეტაპებიდან. ნატალია, პირველი ჩვენი თემა არის, ესე ვთქვათ, ორსულობის დასაწყისი. მინდა გაიხსენო შენი ორსულობის დასაწყისი პერიოდი როგორი იყო? ახლა რა უყურებ, დიდი პერიოდი არ არის ხო გასული, ჩემი პატარა არის 9 თვის და ესე მგონია, რომ საუკუნის წინ ვიყავი ორსულად, იმიტომ რომ ბევრი არაფერი არ მახსოვს, სიმართლე გითხრათ. ყველაფერი თითქოს ისე მალე გავიგე ორსულობის ამბავი, მე ისე მალე გაიარა ამ 9 თვემ და ბავშვიც ისე მალე იზრდება, რომ ვერ ასწრებ ამ ყველაფრის გაანალიზებას. ვერ ვიტყვი რომ დაგეგმილი იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც ეტაპზე უკვე ფიქრობდი ბავშვს, ასე ვთქვათ და საკმაოდ გვიან გავიგე, ოღონდ ფეხმძიმების ამბავი, ალბათ დაახლოებით 1 თვის ფეხმძიმე ვიყავი უკვე და რაღაცით კარგი იყო ეს, იმიტომ რომ როგორც კი გავიგე, ეგრევე რაღაც ფსიქოლოგიური მომენტი ჩამერთო, მე მგონი, იმიტომ რომ წავიქციე თავი დღეს მახსოვს, ენერგია წამერთო, არა და ანუ ეს სიხარული იყო, შიში იყო თუ რა იყო? პირველი შეგრძნება რა იყო? მიუხედავად იმისა, რომ მე ვფიქრობდი, ჩვენ უკვე ვფიქრობდით ბავშვს, ასე ვთქვათ, ალბათ ცოტა შოკი იყო მაინც, იმიტომ რომ რაღაცნაირად კი მთელი ცხოვრების განმავლობაში ვფიქრობდი, რომ დედა უნდა ყოფილიყავი, მაგრამ აი ხო არიან ადამიანები, რომლებისთვისაც რაღაცნაირად თითქოს მისიასავით არის და აი ვერ ითმენენ ამ ეტაპამდე. ასე არასდროს არ ყოფილვარ, თან ბავშვი გავაჩინა, ვიღაცის შევა უფრო დიდი ასაკიც იყოს 30 წლის ასაკში გავაჩინა ბავშვი და ბევრს ეს დიდი ასაკი გონია, მაგრამ ჩემ შემთხვევაში ეს იყო იდეალური პერიოდი. რო იდეალური ასაკი. ხო, აი არ ვიცი, არის ამაზე სხვადასხვანაირი შეხედულება, მაგრამ ჩვენთვის იყო იდეალური. ხო, მოკლედ აი ეს დაახლოებით 1 თვის 6, ცოტა მეტიც იყო 6 კვირა იყო, როგორ გასული გავიგე ფეხმძიმების ამბავი, თან ჩემი მეუღლე ჩემთან ერთად იმ პერიოდში არ იყო. რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ თავის ქვეყანაში დაბრუნდა ინგლისში, მე საქართველოში ვიყავი და ну, რაღაცნაირად ეს მომენტიც ცოტა უფრო შოკის მომგვრელი ალბათ იყო. პირველი ფიქრი რა მოგივიდა თავში, რო გაიგე? პირველი ფიქრი ჯერ ერთი სულ მქონდა, რომ გამეზიარებინა მისთვის და აი 2 კვირის მერე ჩამოდიოდა დაახლოებით და ეს იყო რომ ღმერთო როდის უნდა ვუთხრა და თან მივიდა რომ განსაკუთრებული ან ჩამოსვლას ველოდებოდი. კი, ჩამოსვლას ველოდებოდი. თან დაბადების დღე ქონდა რაღაც პერიოდით ადრე და ფიქრობდი რომ რა შეიძლება მიჩუქებინა დაბადების დღეზე და მაშინ მახსოვს რომ გავიხუმრე გონებაში რომ მეთქი ბავშვი ხوار ვარ აუსრულე დაბადების დღე. და რაღაცნაირად ხო ესე დამეთქე რომ ჩამოვიდა თითქოს დაბადების დღის სიურპრიზი გავუკეთე და მითხარი რომ ბავშვს ველოდებოდით. ხო, ემოციები ალბათ იყო თან ძალიან დიდი სიხარული, თან საკმაოდ დიდი შიშიც, ალბათ შოკიც, იმიტომ რომ ხო ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და ამას ყოველთვის ასე ვუდგებოდი. ალბათ ამას საკამდე იმიტომაც არ გადამიწყვეტია რაღაც მომენტში რომ რაღაც გაურკვეველ ეტაპზე თუ იყავი, ანუ თუნდაც აი დაფიქრდი რომ აი რაღაცა შენი სხეული, ჯანმრთელობა, ახალი სიცოცხლე, როგორი პერიოდი ქონდა? უფრო გაურკვეველი თუ რაღაცნაირად უფრო მობილისტი და უფრო სწრაფად? ხო, მობილიზებით მალევე მობილისტი. ძალიან კარგი არის ჩემი აზრით ის რომ მე მიხარე რომ 21 საუკუნის მშობელი ვარ, იმიტომ რომ ინტერნეტთან წვდომა ნიშნავს იმას, რომ ძალიან ბევრ კითხვაზე მაქვს პასუხი. ნუ ეგრევე ვიყიდე რაღაცა. ანუ შენი პასუხები მაინც ინტერნეტში. ინტერნეტიდან ნუ ხო რაღაც ის სპეციალური წიგნიც ვიყიდე, ეგრევე მახსოვს და აი ყოველდღე ვკითხულობდი რომ დღეს ბავშვი ამ ზომის, ანუ ბევრი სხვა დეტალი ხა მარტო ნოველი რა თქმა უნდა არ არის ხო? ექიმთანაც ეგრევე მივედი და ყოველ ეტაპს ვაკონტროლებდი ექიმთან ერთად. აი პირველი ალბათ ტრიმესტრი მაინც უფრო ფრთხილი ვიყავი.
და აი ნებისმიერ რაღაც ცვლილებას თუ შევამჩნევდი, ექიმთან მქონდა კომუნიკაცია, თუმცა აი შემდგომ უკვე ძალიან მოვეშვი, დავმშვიდდი, ეთყობა ის პირველ ტრიმესტრი მაინც სხვანაირია, ხო? თან ძალიან უენერგიოდ ვიყავი, ერთადერთი აი რაც მახსენდება, ჩემთვის დისკომფორტი რაც იყო, ეს იყო უენერგიობა, რომელიც საერთოდ გაქრა მეორე და მესამე ტრიმესტრში, იმიტომ რომ ისეთი აქტიური ვიყავი, ხან მგონი რომ ეხლა არ ვარ, მეგონი ეგეთი აქტიური, როგორც ორსულობის აი ამ პერიოდში. ურჩევენ კიდეც აქტიურ პერიოდს ორსულობისას. კი, მე აი ფაქტობრივად ჩემი აქტიური ცხოვრების ტემპი არ დამიგდია. გარდა ამისა, ცურვაზეც დავდიოდი აქტიურად, რაც რეკომენდებული არის და მე მგონი ძალიან კაი გადაწყვეტილება. ისეთი აღწევები არ უნდა გააკეთო ალბათ ორსულობის დროს, რასაც ზოგადად არ აკეთებ. ანუ რეკომენდაციით ქვეშ უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა. ანუ შენ აღნიშნა, რომ ძალიან ბევრი ინფორმაციას იღებდი ინტერნეტიდან, წიგნი შეიგძინე, თუნდაც რაღაცა. აი თუ იყო რაღაცა ისეთი, რაზეც გეგონა რომ მზად იყავი, მაგრამ რეალურად მზად არ აღმოჩნდი. ხო, ორსულობის პერიოდში მზაობა ფაქტობრივად მე ვიტყოდი, რომ უარესისთვის მქონდა სიმართლე გითხრათ, ვიდრე რა უარესში. ნუ აი ველოდი რომ დისფუნქციური ვიქნებოდი, ასე ვთქვათ, ანუ არ შემეძლებოდა ბევრი რაღაცის გაკეთება, უფრო ემოციური ვიქნებოდი, აი სუტირი, ნუ ეს რატო ხო, იმიტომ რომ სხვადასხვა რამ განსაზღვრა ის, რომ შენი ეს ფიქრები შეიცვალა დადებითად, ანუ შენმა განწყობამ, მდგომარეობამ. კი. ესე იგი, მე ვფიქრობ, რომ ჩემი ორსულობის პერიოდში მე ვიყავი საკუთარი თავის საუკეთესო ვერსია. იმიტომ რომ იმ დღიდან რომ გავიგე რომ ვიყავი ორსულად მივხვდი რომ არა მარტო საკუთარი თავის უნდა მეცხოვრო იმ პერიოდში, უნდა მეცხოვრო საკუთარი შვილისთვის, რომელიც ჩემში იზრდებოდა და ძალიან მნიშვნელოვანია როგორი ემოციური მდგომარეობა გაქვს ამ პერიოდში. ეს ყველაფერს განაპირობებს, აი ამაში თავწმუნდი საკუთარი გამოცდილებით და სხვა ადამიანების გამოცდილებითაც ამას ვასკვნი. ამიტომაც აი ვცდილობდი, რომ აი ადამიანები, რომელიც სულ ოდნავ სტრესს მეიწვევდნენ ჩემში, საერთოდ აღკვეთი ჩემი ცხოვრებიდან, საქმე, რომელიც არ მსიამოვნებდა და არ იმდენად გამეკეთებინა და სტრესს მღვრიდა, ჩამოვიშორე აბსოლუტურად და ვცდილობდი რომ აი მაქსიმალურად მხოლოდ დადებითზე მეფიქრა, დადებითზე ყოფილიყავი ორიენტირებული, დადებითი ადამიანები მყოლოდა გარშემო და ნეტა მართლა მთელი ცხოვრების განმავლობაში ესე ვუდგებოდა ყველაფერს, ხო ხან ახლა ვფიქრობ, იმიტომ რომ აი საკუთარი თავის საუკეთესო ვერსია, რაც შემეძლო შემექმნა, მე მგონი შევქმნი და ბავშვებსაც აისახება აი აი, რადგან შევეხეთ ესეთ ფსიქოლოგიურ თემას, მოდი გავშალოთ ეს თემა რეალურად, აი ფსიქოლოგიური მზადება დედობისთვის, ესე ვთქვათ. აი, როგორ შეიცვალა შენი პიროვნული მდგომარეობა ორსულობის პროცესში? რომ გავშალოთ ეს თემა და ანუ როგორ მოხდა ეს შეცვლის პროცესი, ну თუ შეიცვალა? ალბათ იცი რა ტრიმესტრების განმავლობაში მუდმივად რაღაცა ცვლილება იყო, ხო ეს იმდეხელა ჰორმონალურ ცვლილებებს განიცდის ორგანიზმი, იმდენი რაღაც ხდება, გვინდა არ გვინდა, ეხლა რა თქმა უნდა ორსულობა ავადმყოფობა არ არის, ესე უნდა ძალიან ბევრი და მგონია რომ არასწორი მიდგომა, აი მე მინდა რომ ძალიან ბევრი ორსულ ქალბატონს ვუთხრა, რომ პირიქით არსებობს ორსულობები, რა თქმა უნდა, რომელიც შეიძლება რთულია, მაგრამ არსებობს მარტივი ორსულობებიც, მე პირადად ამის მაგალითი ვარ, უმარტივესად გავიარე მთელი ეს პროცესი და უზომოდ მიყვარს მართლა ეს პერიოდი. აი რაღაც მომენტებში არ ვიცი აქ თუ არა სხვა ქალბატონებს მქონია რომ დავასრულე ეს პროცესი ორსულად და ბავშვი გავაჩინე რაღაც მომენტებში მევენტრებოდა ეს მდგომარეობა არ ვიცი ან შეიძლება ბევრს ემართება ხოლმე ასეთი რაღაც ხო მუდმივად ცვლილებები იყო ხო იყო მომენტები როდესაც ძალიან მეშინოდა იმიტომ რომ ზოგადად ძალიან პასუხისმგებლიანი ადამიანი ვარ და რო ვფიქრობდი ღმერთო ხანდახან საკუთარ თავს ვერ უმართავ რაღაცებში ალბათ და უნდა გავზარდო სხვა ადამიანი და სხვა ადამიანის პასუხისმგებლობაც უნდა ჩავიბარო. ეს არის ერთადერთი რაც მართლა ძალიან ანუ არის შენ აღნიშნა რაღაც მომენტში შიშები მაინც გქონდა. და ეს შიშები რაზე იყო უფრო მეტად? ანუ ბავშვის მდგომარეობაზე, შენს ჯანმრთელობაზე, აი რაზე უფრო მეტად გქონდა ეს შიშები? ხო, ბავშვის მდგომარეობაზე ალბათ განსაკუთრებით პირველ ტრიმესტრში ღელავდი, იმიტომ რომ მაინც ეს ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდია რა. და ცოტა ну ხშირად მქონდა ვიზიტი ექიმთანაც ალბათ ამ პერიოდში კიდევ უფრო და ძალიან ბევრი კითხვით ვაწუხებდი, მაგრამ აი უკვე შემდგომ ბავშვის მდგომარეობა კიდე ნაკლებად უბრალოდ უფრო მაინც ვაკვირდებოდი წინასწარ-ღელადი ასე ვთქვათ პასუხისმგებლობის ფაქტორზე. მაგრამ ეს არ იყო ძალიან დიდი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გამიმეორდები მნიშვნელოვანია რომ ძალიან მშვიდად ვიყოთ. ის რასაც გავდივართ ჩვენნაირად ძალიან ბევრ ქალბატონს ალბათ გაუულია არ არის რაღაც ახლა. შენ როგორ ფიქრობ, რატომ არ ვსაუბრობთ ბევრს ორსულობის პერიოდში ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე? რა არის ამის მიზეზი?
ალბათ რაღაც კუთხით ისევ შიში არის, ხო? რაღაც კუთხით შეიძლება ეს იყოს სტიგმა, რაღაც კუთხით ეს შეიძლება იყოს განათლების ნაკლებობა. ან უბრალოდ ის რომ კითხვების დასმის გვეშინია, არ ვიცი, ალბათ ბევრი ფაქტორი შეიძლება იყოს. ანუ ხშირად არის ხოლმე, როდესაც აი დედიკოები ამბობენ, რომ აი რაღაც სიტუაციებიდან გამომდინარე, რომ აი ნეტა ეს ადრე რომ ცოდნა და უფრო სხვანაირად მოვექცევდი. შენ თუ ქონია ეგეთი მაგალითი, რომ რაზეც გიფიქრია, რომ ეს რომ ადრე მცოდნო და უფრო სხვანაირად მიმოქმედებდი ან გავაკეთებდი. იქიდან გამომდინარე, ეხა წეღან რო თქვი, ინტერნეტ ძალიან აქტიურად ვიყავ, მოკლედ ეს არ ნიშნავს ყველაფერს მართლა ხელოვნური ინტელექტს ვეკითხები, იმასაც ვამოწმ ხანდახან ექიმთან. ალბათ ეგ ფაქტორი ნეტა ეს რაღაც მცოდნა და რაღაც კუთხით უმეტესწილად არ მქონია. მაგრამ აი ცოტა ემოციური ნაწილს დაუბრუნდები ისე, ოღონდ უფრო ორსულობის პერიოდზე არა, ალბათ შემდგომ პერიოდზე, რაც შემთთვის ცოტა ემოციური და ცოტა გულდასაწყვეტი იყო არის ის, რომ ნეტა მცოდნოდა, რომ ძალიან დიდი მოლოდინები არ მქონოდა. რატომღაც აი განწყობა მქონდა, რომ ბავშვი რო დაიბადება, ყველა ადამიანისგან ეხა არ არის აუცილებელი მეძამის ახლობლებზე, ნუ მეგობრებ და ასე შემდეგ. აი ყველასგან მქონდა მოლოდინი უფრო მეტი ზრუნვის, მე მგონი, ჩემდამი და ბავშვისადმი, ვიდრე ასე მოხდა. და ალბათ ერთადერთი აი ახლა ამ გადამოსახედიდან ხამ კითხვაზე იქ მახსენდება უბრალოდ იქნებოდა, რომ ცოტა ნაკლებ მოლოდინებს შეუქმნი საკუთარ თავს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვიღაცაზე შეიძლება ნაწყენი იყო, რომ აი რატო არ ყველას თავისი დრო აქვს და ვიღაცას არ აქვს დრო, რომ რაღაცა მაქსიმალურად მოგარგოს შენ, მაგრამ ისევ ჩემი ემოციური მდგომარეობიდან გამომდინარე, რომელიც ისევ ბავშვზე აისახება, ალბათ ვამჯობინებდი, რომ უფრო ნაკლები მოლოდინები მქონოდა და წინასწარ განწყობები რაღაცების მიმართ. ანუ ამ ფიქრებმა თავი მარტო გაგრძნობინა? კი, რაღაც მომენტებში მიგზნია კიდეც მარტო თავი ალბათ. ხშირად არა, იმიტომ რომ როგორც კი ეგ მომენტი დადგება, მე შევხედავ ხოლმე მაქსიმას და ვფიქრობ, რომ რა მარტო, ანუ ყველაზე სავსე ადამიანი ვარ ალბათ და ყველაზე ბედნიერი ეტაპია ჩემი ცხოვრების. აი ხო ამდენი სირთულეა თითქოს ღამე გაღვიძება, ყვების ნაწილი, ლაქტაცია ჩემთვის ძალიან მარტივი პროცესი იყო, მაგრამ ესეც ხო მაინც რაღაც გადაღლასთან და ენერგიის წარქმევასთან ასოცირდება. მაგრამ ამ ყველაფერს ისეთი სიყვარული აბალანსებს, აი არ ვიცი. ალბათ რომ ამბობენ რომ ვერ მიხვდები რას ნიშნავს დედობა, იქამდე სანამ დედა არ გახდებიო, თუ მე მართალი ყოფილა, მე ყოველთვის რაღაცა ტრაფარეტულად აღვქვამდი ამ ყველაფერს, იმიტომ რომ როგორ ხო აი დედა ხდები და შენი თავი ფაქტობრივად აღარ ხარ ხო მაინც გინდა არ გინდა ასე ხდება მაგრამ ჩემ შემთხვევაში ხა მე ყველაზე არ მაქსავებ ჩემ შემთხვევაში თითქოს რაღაც მაკალდა ცხოვრებაში ესე მგონია და ის რაღაც შეავსო ჩემო შვილმა და არ არსებობს ცუდი მომენტი რომელსაც მე ჩემი შვილი არ მიბალანსებს აი ცუდად ყოფნის მომენტი შე რო აღნიშნე თუ გაგიზიარებია ვინმესთვის და თუ არა რატომ არ გააზიარა კი, ცუდად ყოფის მომენტები გამიზიარებია რაღაც დოზით. ნუ ჩემს აუდიტორიასთანაც თუნდაც ხო, რაც კონტენტს რო ვაკეთებ, ვიცი რომ ძალიან ბევრ ქალბატონს აინტერესებს, როგორია თუნდაც დედობა, ვიღაც ორსული მიყურებს და ასე შემდეგ. ამას ვაზიარებ კიდე სხვათა შორის შვების მომგვრელიც არის, ოდესაც სხვა ადამიანს უზიარებ. თუმცა ერთი თვისება რაც მაქვს, არ ვიცი, შეიძლება ეს სწორი და შეიძლება არ არის სწორი, ზოგადად უარყოფითზე არასდროს არ კონცენტრირდები. აი, შეიძლება რაღაც ემოციური მომენტი იყოს, მაგრამ ყოველთვის ვცდილობ რომ აი ემოციურ момენტს დავუპირისპირო რაღაც დადებითი ჩემ ცხოვრებაში და ის ცუდი ემოციები სადღაც გავანეიტრალო, იმიტომ რომ რაც უფრო ორიენტირდებით ესე მგონია უარყოფითზე, მართლა უფრო მეტი უარყოფითი მოდის. ის რაც ხდება დედის თავს პირველ თვეების განმავლობაში, ეგეც ხო ბუნებრივია და ისეც ვიცი უკვე წაკითხული მაქვს, რომ მოსალოდნელი იყო რომ რაღაც ჰორმონალური ცვლილებების ფონზე მქონდეს მომენტები, როცა თავს ძალიან მარტოდ გრძნობ, როდესაც დეპრესიული ფონი მაქვს რაღაცაზე, როცა რაღაცაზე ძალიან სულელურზე მგონი რომ მეტირებ. აი, შეიძლება უბრალოდ მეტირებ ებოდეს ბავშვს უყურე როგორც ძინავს და წინასწარ ვტიროდე იმაზე რომ აი რამალე გაიზრდება და ნუ თუ ყველაფრის დაკვირვებას ყველაფერზე ვასწრებ. აი ესეთი მომენტი ძალიან ხშირად მაქვს ხოლმე და სულ მგონია რომ დრო მეპარება და რაღაცას ვერ ვასწრებ ამ ყველაფერში მიუხედავად იმისა რომ ჩემი დრო ის ალბათ 95% ბავშვზე არის ორიენტირებული და ვცდილობ რომ მაქსიმალურად ყველაფერში და ვიყო ჩართული. აი მინდა რომ გადავერთოთ ორსულობის პერიოდზე. აი შენი ორსულობის პერიოდი ექიმთან ვიზიტის თემა მინდა რომ გავშალოთ. აი როგორ იყო შენი გამოცდილება ექიმთან ვიზიტისას? ჩემ გამოცდილება ექიმთან ვიზიტისას იყო იდეალური. ნუ მე გამემართლა, არ უჩება გამემართლა ერთ-ერთი კომპანია, რომელშიც მუშაობ, ასევე ეს რეპროდუქციული მედიცინის ცენტრი, სადაც ადამიანი, რომელსაც ვანდე, ჩემი და ჩემი ნაყოფის ჯანმრთელობა იყო ჩემთვის ძალიან ახლობელი, ნაცნობი და რომელთანაც მუდმივად შემეძლო რომ მქონოდა კომუნიკაცია. ამიტომ ეს
პროცესი ძალიან მარტივი იყო. ერთადერთი რაც აი ცოტა რთული იყო ჩემთვის, იყო მაინც მედიკამენტები ასე თუ ისე მაინც გამოიყენება ამ პროცესში. მე ვარ ადამიანი, რომელსაც არ უყვარს მედიკამენტები საერთოდ. ძალიან იშვიათად აი თუ გამიჭირდა შეიძლება რაღაც დავლიო და ალბათ ცოტა ეგ იყო რთული, იმიტომ რომ რაღაც დასაწყისში უფრო პირველ ტრიმესტრის განმავლობაში იყო რამდენიმე მედიკამენტი, რომელსაც ვიყენებდი, მე უბრალოდ ვიყენებდი ვიტამინებს და აი ცოტა ეგ იყო დისკომფორტი ალბათ ჩემთვის. ამ პროცესში თუ დაგაკლდა რამე, ანუ დაგაკლდასში რას გულისხმობა? ინფორმაციულად თუ დაგაკლდა რაღაც, თუ ქონია შემთხვევა, რომ აი წამოსულ ხარ და მე რაღაცნაირად ის ინფორმაცია ცალკე მოგიძიებია. ინფორმაციულად იქიმისგან არა, იმიტომ რომ მე ზოგადად მიყვარს კითხვების დასმა და შეიძლება ხანდახან ბევრი კითხვასაც ვსვამ რაღაცაზე, იმიტომ რომ არ ვიცი. მაქსიმალურად ვცდილობ რომ ინფორმაცია გამოვიტანო და ყველა ფეხმძიმე ქალბატონსაც ამას ურჩევ, რომ ექიმთან როცა მიდიან, წინასწარ ჩამოწერეთ კითხვები, რადგანაც გინდათ რომ პასუხები გქონდეთ, იმიტომ რომ ხა შეიძლება შეხვიდე და რაღაცა გამოგრჩეს. ამიტომ ყოველთვის ვიწერდი რა მინდოდა რომ ცოდნოდა და ექიმის რეკომენდაციასაც მაქსიმალურად ვითვალისწინებთ და გარდა ამისა ხო ვკითხულობდი და ასე შემდეგ. შემიძლია ვთქვა, რომ დისერტაციას დავიცავ ალბათ ამ თემაზე უსულობაზე საბოლოო ჯამში. შენი მაგალითად გამომდინარე, შენთვის სანდო იყო, ვისთანაც მოხვედი. შენ როგორ ვფიქრობ, საქართველოში სანდო ექიმის პოვნა მარტივია? ხო, ცოტა რთულია რომ ვისაუბრო, იცით, იმიტომ რომ მე არ მქონია ძალიან ბევრი ექიმთან შეხება მაინც, მაგრამ მოდი ჩემი მეგობრების გამოცდილებიდანაც ვიტყვი ალბათ, რომ ცოტა რთულიც არის ხანდახან ალბათ, იმიტომ რომ ბევრჯერ ცოტა გართულებული ფეხმძიმების პერიოდზე მსმენია, ბევრჯერ უშუალოდ მშობიარობის ეტაპზე, ალბათ სადღაც კი რთული არის და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ინდობოდე იმ ადამიანს, ვისანაც მიდიხარ. ჩემთვის ეს იყო, არ ვიცი, დიდი კომფორტი იყო ჩემთვის, რომ იმ ადამიანთან მქონდა შეხება, ვისაც ნამდვილად ვენდობოდი. და მე რო ვფიქრობ, ალბათ ურთულესი იქნებოდა, რომ აი ესე უცებ ფეხმძიმდები და ვიღაცასთან უნდა მიხვიდე და არ იცი ვისთან უნდა მიხვიდე. ჯერ ალბათ ძალიან დიდ კვლევას ჩავატარებდი. სოფისკებულო პერიოდია ესე თქვა და ძალიან რთულია ნამდვილად გეთახმები. მიუხედავად აი ამ ყველაფრისა, რას ურჩევდი ორსულ დედიკოებს ესე თქვა, ვინც ახლა ელოდებიან პატარა ბავშვებს. ხო, რას ურჩევდი? ესე იგი, უპირველესად, რასაც ურჩევ მათ არის ის, რომ იყვნენ აი როგორც მე აღვნიშნე, ვიცი რომ ეს საკმაოდ რთული არის და მეც ვერ ვიტყვი რომ ეს იდეალურად გამომივიდა, მაგრამ ეცადონ რომ საკუთარი თავის საუკეთესო ვერსია შექმნან. ეცადონ რომ შექმნან ისეთი გარემო და მოსთხოვონ ეს მათ გარშემო მყოფ ადამიანებსაც რომ შექმნან ისეთი გარემო, რომელშიც კომფორტულად იქნებიან, რომელშიც ექნებათ ჰარმონია, იმიტომ რომ აი დედის ფსიქოემოციური მდგომარეობა აბსოლუტურად აისახება ბავშვზე. ეს არის დადასტურებული, ეს არ არის რაღაც ახალი და ამას თავადვე აღმოაჩენთ, როდესაც გააჩენთ ბავშვს. იმიტომ რომ სამედიცინო თვალსაზრისით რას ურჩევდი მომავალ დედიკოებს, ვინც ახლა ორსულები არიან და უნდა გაიარონ ეს ეტაპები. სამედიცინო თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, როგორც კი გაიგებთ ფეხმძიმების შესახებ, იცადეთ რომ მოძებნოთ სანდო ადამიანი, ალბათ რეკომენდაციებიც ავარაუდოთ, გადაამოწმეთ ძალიან ბევრჯერ, რამდენად სანდო და პროფესიონალია ის ადამიანი, ვისაც ანდობთ თქვენს და ბავშვის ჯანმრთელობას, ხშირი ვიზიტები გეგმიური, მე არა გეგმიურიც მქონდა რამდენიმე. და ყველა იმ გაიდლაინს და რეკომენდაციას მიყევით, რომელიც ამ პერიოდში არის, ხო? არის რამდენიმე მნიშვნელოვანი კვლევა, რომელიც აუცილებლად უნდა გაიაროს მშობელმა იმისთვის, რომ მშვიდი ფეხმძიმება ქონდეს, იმიტომ რომ თუ გაქვს რაღაც კითხვები და გაწუხებს და ამ კითხვებზე პასუხს ვერ პოულობ, მე უკვე შფოთვიანი ხდება, ხო რა თქმა უნდა, შენი ფეხმძიმების პროცესი. ამიტომაც მგონია, რომ მაქსიმალურად უნდა იცოდოთ ამ ყველა კითხვას გასცეთ პასუხი და არ მოგერიდოთ კომუნიკაცია არც ექიმთან და არც ინტერნეტთან. ხშირად არის ხოლმე, როდესაც ორსულობის პერიოდში, როდესაც რაღაც წონაში ემატება არის, ან ფოტოებს არიღებენ, ძალიან რთულად აღიქვამენ სხეულის ცვლილებას, გარეგნულ ცვლილებას. შენ თუ ქონია ეს მომენტი, რამდენად რთულად გადაიტანე და რას ურჩევდი იმ დედიკოებსაც ეს ძალიან აწუხებთ? ესე იგი, მე მოვიმატე 27 კილო. რომელიც არის, ვფიქრობ, ძალიან დიდი ნამატი. მიუხედავად იმისა, რომ მე კვებით საკმაოდ ჩანსახად ვიკვებებოდი, შაქარი ისედაც არ მიყვარა და აი ხა არის უბრალოდ ლაქტაციის პერიოდშია, რომ რაღაცა მინდება უფრო შაქრენს თითქმის არ ვჭამდი, მაინც უფრო მეტად მგონია, რომ შეშუპებების ხარჯზე, იმიტომ წყალს ვსვამდი რაღაცა ენ რაოდენობით. ამიტომ ეხლა წარმოვიდგინეთ, როცა იცი, რომ აი ამ დონის ნამატი გაქვს, რაღაცნაირად გიფიქრებო, რომ მე რო გავაჩენ ბავშვს რა მეშველება, ხო, როგორ უნდა წავიდეს ეს წონა, მაგრამ აი ახლა რომ ვუყურებ, აი მაგაზეც კი არ ველოდი, არ ვიცი რატო, ხო? იმიტომ რომ
ამხელა ნამატი გაქვს, რა თქმა უნდა, ეს ზრდის, სტრიების, ცელულიტის რისკს, ხო, თავისთავად, მაგრამ ამ ფაქტორებთანაც რაღაცნაირად ვიყავი შეგუებული თითქოს. რაღაცა მხარ გადაგატანინა ყურადღება, აი ხშირ შემთხვევაში ამაზე ძალიან ღრმად ფიქრობენ ხოლმე, ხო, ვიცი, ჩემი მეგობრებიდან გამომდინარეც, მაგრამ ანუ რაზე ქონდა ეს ყურადღება გადატანილი შენ შემთხვევაში, რომ თუნდაც არ გიფიქრებოდა ამ ყველაფერზე. აი ხო როგორც გითხარით, უბრალოდ ვცდილობდი არაფერს უძე არ მეფიქრა და მათ შორის ამაზეც არ მენერვულობ. თან რატომღაც ვიყავი ძალიან განწყობილი, ძალიან ასე ვთქვათ ოპტიმისტურად, დარწმუნებული ვიყავი, რომ მალე დავიკლებდი წონაში. თან ბავშვი ძალიან დიდი იყო 4 და 200 გავაჩინე ბავშვი ფიზიოლოგიურად. თან იმასაც ხვდებოდი, რომ ეს ბავშვი იყო თავის ყველაფრიანად, მაგრამ ხო 27 კილო რა თქმა უნდა ხელმძღვანელ ბავშვი ვერ იქნებოდა ხო თავისთავად. ალბათ ეგ იყო თან კიდე იცით რა არის 21 საუკუნე არის და იმდენი საშუალება არსებობს იმისთვის რომ ჯანსაღად მაინც დაიკლო წონაში, რომ ალბათ ეგეც იყო, რომ ამაზე არ კონცენტრირდებოდი და არ ვფიქრობდი და რეალურად მართლა მალე დავიკელი, ანუ გავაჩინე თუ არა ბავშვი ფაქტობრივად, მთელი შეშუპებიანა და ბავშვიანად 20 კილო ფაქტობრივად ერთ თვეში უკვე აღარ მქონდა. 27 კილო საკმაოდ ბევრი არის ნამდვილად გეთახმება. არავის არ უშო ამდენი სტუმრობენ. მარტივიც არ იქნებოდა, მაგრამ სამედიცინო კუთხით რაღაც არის ხოლმე შეზღუდვები, როდესაც რეკომენდაციას გასცემს ექიმი, რომ ანუ ან წონაში კლება გიწევს, სპეციალურ კვებას გინიშნავს თუ ქონია ესეთი შემთხვევა და შენზე როგორი მოქმედა ემოციურად, დადებითად, უარყოფითად? კი, განსაკუთრებულად აი ბოლო პერიოდში ექიმმა სპეციალურ დიეტას დამინიშნა. იქამდეც აი როგორც გითხარით, მე არ ვიკვებებოდი, უბრალოდ ეს ხო მარტო კვების ამბავიც არ არის ხანდახან, ჩემ შემთხვევაში შეშუპებების ამბავი იყო ყველაზე მეტად. კი, სპეციალურ დიეტაზეც ვიყავი, როგორ მახსოვს და არ იყო მარტივი, გულწრფელად ვკითხეთ, საკმაოდ გამიჭირდა, მაგრამ ხო, კი, ეს შეზღუდვა დამიწეს ნამდვილად ექიმმა. ხო, ალბათ რეკომენდაციას მაინც სხვა ქალბატონებს, აი ალბათ ერთი რაც მგონია რომ ცოტა ისეთი ფაქტორი იყო საბოლოო ჯამში არც თუ სასეიმონო ხალწონის მომატება, ალბათ ურჩევდი სხვა ქალბატონებს რომ აი კვების ნაწილს კიდევ უფრო მეტად მიაქციონ ყურადღება და ეს მაინც და მაინც კვებას თავისთავად სითხის მიღებასაც გულისხმობს, იმიტომ რომ არსებობს კონკრეტული საათები, როდესაც არ ღირსო ძალიან დიდი რაოდენობით, აი სუწყალი მინდებოდა მე მაგალითად ხამებს ვამდი ენა რაოდენობით წყალსაც არ არის სწორი საღამოობით და აი მე რეკო ნელ-ნელა ეგეც შევამცირე, მაგრამ სადღაც უკვე თავისი ეფექტი რა თქმა უნდა იქონია. აი მე მინდა უკვე მშობიარობის შემდგომ ეტაპზე შენი პირველი პასუხისმგებლობა რომ გაიხსენო, არა თეორიულად, უფრო ფიზიკურად, ემოციურად როგორი იყო ეს პირველი პასუხისმგებლობის შეგრძნება? სულ ვამბობ იმას, რომ ჩემთვის ალბათ მშობიარობის შემდგომ 1-3-4 თვე იყო იცით როგორი მდგომარეობა, აი ნისლში რო ხარ და ნისლში იკვალავ გზას, იმიტომ რომ ანუ კი მივხვდი რომ გავხვდი დედა, მაგრამ ბოლომდე ვერ გავიაზრე. აი ის სიყვარულიც, რასაც აი დედაშვილურ სიყვარულს ვუწოდებთ, ხო? კიდევ უფრო მეტად მოდის მერე და მერე პროცესში. აი ახლა უკვე როდესაც ბავშვთან კომუნიკაცია შემეძლია, როცა მიღიმის, როცა მეთამაშება, როცა აი რომ დამინახავს რომ თვალები აქ ანთებული, რაღაც სხვა ტიპის სიყვარულს იწვევს კიდე და აი ეს პირველი თვეები რაღაცნაირად ხო როგორ არ მიყვარდა ბავშვი ხეჩები შვილი ვერ ყავდა მაგრამ გამომდინარე თამოყალიბდა ალბათ და პირველი პასუხისმგებლობა ხო და იმდენად ნისლში ვიყავი რომ რაღაცები არ მახსოვს სიმართლე გითხრათ აი კი მახსოვს ანუ ბავშვი გავაჩინე გასასეინოდ მივიყავდა იქ საფენების გამოცლოვის სწავლე როგორ უნდა ლაქტაციის პროცესიც ხო თავიდან ხო არ არის ესეთი მარტივი ანუ ეგეც სწავლის პროცესია მიუხედავად იმისა რომ უამრავ ვიდეოს უყურებდი ლაქტაციის შესახებ და უამრავს კითხულობდი მაინც სხვანაირია ეგ პროცესი ხო როდესაც უკვე რეალობას ეჯახები და არც ისე მარტივია თავიდან და მე მგონია რომ აი ეს პასუხისმგებლობებიც მე უფრო გავაანალიზე ვიდრე ალბათ პირველი თვეების განმავლობაში და ის პასუხისმგებლობა არის ის რომ მინდა რომ შეუქმნა მაქსიმალურად ჯანსაღი გარემო რა გარემოშიც ბავშვი იქნება ძალიან ბედნიერი მინდა რომ იგრძნოს მაქსიმალურად ოჯახური სითბო და ორივე მშობლის ჩართულობა ეს ძალიან მნიშვნელოვანი მგონია რა ოჯახი და მშობლობა არ არის მხოლოდ დედის მონაწილეობა ბავშვის აღზრდის პროცესში მე მგონია რომ აი მამა არის უმნიშვნელოვანესი და ამას ადასტურებს ის აი როდესაც ხედავ რომ ხო ეხლა რამხელა 9 თვის არის, მაგრამ აი ბავშვი როგორ გზნობს ყველაფერს. ხო აი რომ დაინახავს რომ მე და ჩემი მეუღლე ან ერთმანეთს ვეხუტებით, ან ერთმანეთს ვუცინთ. ან ბავშვი თვითონაც იცინს, ისეთი ბედნიერია ამ პროცესით, რომ ამ ყველაფერს უნდა ხედავდეს ბავშვი აუცილებლად ესე მგონია და მინიმალური სტრესი, ანუ რაღაც თუ აქვს საკამათო მშობელს, ის ბავშვის წინაშე არ უნდა გაარჩიოს, ასე ვთქვათ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მგონია, ვიცი რომ ეს შეიძლება რთულიც იყოს ხანდახან რაღაც მომენტში, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი მგონია და მინდა რომ ესე გამომივითეს. აი რას ნიშნავს დედისთვის
მუდმივად ესე მზადყოფნა. საერთოდ შენთვის თუ არის რეალურად ესეთი მომენტი, რომ აი რაღაცნაირად სულ ტონუსში ხარ, სულ მზად ხარ. სხვათა შორის და რა საინტერესო ფენომენია, ხო? ანუ ხანდახან ვფიქრობ, რომ მეთქი რას ვაკეთებ, რატომ ეგონა საკუთარი თავი დაკავებული შვილამდე, იმიტომ რომ თურმე არ ყოფილი დაკავებული. ანუ ეხა რომ ვასწრებ, აი წინაზე ხა ვიცინოდი ზოგადად საჭმის კეთება არ მიყვარს, მაგრამ ეხა ყარიყვება რომ შემოვიტანეთ უკვე რაციონში, სხვა გზა არ მაქვს, ხო რაღაცებნა გავაკეთო, მაგრამ იმის გარდა ანუ სახლშიც დავიწყე კერძების კეთება, ხო და წინაზე ვიცინოდი რომ ეხა უსტრი გავაკეთე და მეთქი აი თელი დღის განმავლობაში მომიწევდა ალბათ სამზარეულოში ტრიალო გამეკეთებინა და თან კერძი გავაკეთე, თან ბავშვს ვუვლიდი, თან უნივერსიტეტში ვსწავლობდა რაღაცა სტუდენტების ნაშრომებს ვასწავლობდი პარალელურად, თან მუშაობდი, მეთქი ამას სხვა დროს ალბათ ვერ შევძლებდი, ანუ დედობა შეგაძლებინებ ყველა. თან დედობა გასწავლის დროის ფასს, რომ ყოველი წამი რაღაცაშინო გამოიყენო, იმიტომ რომ ასეთი თავისუფალი დრო არ გექნება არასდროს ალბათ, ხო? და უფრო პროდუქტიული ხდები. არ ვიცი, ჩემს შემთხვევაში ეს არის მართლა, რომ პროდუქტიულობა მომემატა, მიუხედავად იმისა, რომ ღამეები მე არ მქონია ფაქტობრივად, რაც გავაჩინე ბავშვი, ერთი ღამეც კი, როდესაც გადაბმულად დამიძინია, ხო, იმიტომ რომ რამდენიმეჯერ იღვიძებს სამწუხაროდ ბავშვი ამ ეტაპზე. ორსულობის პერიოდში რა უფრო დაგეხმარა ყველაზე მეტად? ანუ ტექნოლოგიური მიმართულებით, ინფორმაციის წყარო, ადამიანები დაგეხმარნენ, ინტერნეტიდან მოყოლებული ინფორმაცია, თუ ანუ რაც უფრო ანიჭებდი მაგ შემთხვევაში, რომელ დახმარებას უფრო მეტად იღებდი? კი, თავიდან ესე იგი როგორც კი გავიგე ფეხმძიმების ამბავი, ეგრევე იმ ადამიანებთან დავიწყე კომუნიკაცია, რომელსაც ყავთ შვილი. იმიტომ რომ ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო მათი პირველი გამოცდილების გაზიარება, ხო? გამოგაცდა მათი გამოცდილება. კი, როგორ არა, ხო, აი რაღაცაზე უცებ რომ შემეშინდებოდა, მაინც რო ეკითხები ამ ადამიანს, კი, კაცო, ეს ნორმალურია, რომ გეუბნებიან უფრო მშვიდდები, ხო, ბუნებრივი არის. ახაც მე ისე მოიეწყო, რომ ნუ ალბათ ასაკიც ეგეთია, რომ ჩემთან ერთად ჩემო ძალიან ბევრმა მეგობარმა გააჩინა ბავშვი, ვიღაცებმა ცოტა ადრე, ვიღაცებმა ცოტა გვიან და ეს გამოცდილება და ერთმანეთში ამ ინფორმაციის გაზიარება ძალიან დამხმარე აღმოჩნდა ჩემთვის. აი ამასთან კომბინაციაში თუნდაც ინტერნეტის გამოყენება, თუნდაც იქ რაღაცა სამეცნიერო ლიტერატურის გამოყენება და თუნდაც მეგობრის გამოცდილება ძალიან მნიშვნელოვანია. და რა თქმა უნდა სპეციალისტებთან კომუნიკაცია, აი ეს ყველაფერი ძალიან დამეხმარა და ხო, მე მგონია რომ ყველაფერი ცოტა აუცილებელი არის და მნიშვნელოვანია. აი შენი აზრით საქართველოში რა უნდა გავაკეთოთ, ესე ვთქვათ, რომ ორსულებისთვის და ორსულობის შემდგომი პერიოდისთვის უფრო მეტად გამარტივდეს რაღაც პროცესები და უფრო მშვიდად იგრძნონ მომავალმა დედიკოებმა და დედიკოებმა თავი. ხო, უპირველეს ყოვლისა მე მგონია და მე მგონია ეს ცოტა უკვე ხდება ის არის რომ მნიშვნელოვანია ინფორმაცია მიეწოდებოდეთ ფეხმძიმეებს, ხო? და კარგია რომ სოციალურ ქსელებში უამრავი პოდკასტი არსებობს, უამრავი რესურსი არსებობს იმისთვის, რომ ყველა კითხვას გაეცეს პასუხი. ეს ძალიან კარგი ფაქტორია. ეხლა ცოტა სხვა რაღაცასაც ვიტყვი, რაც ჩემს შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მე მგონია ყველასთვის მნიშვნელოვანი უნდა იყოს წესით. ისევ მეუღლის და ოჯახის წევრების ხო, მამის თანადგომის და ჩართულობის მომენტი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ანუ მე ალბათ არ გავაჩენდი შვილს თუ არ მეცოდინებოდა, რომ ჩემ გვერდით არის ისეთი ღირსეული ადამიანი, რომისთვისაც ისევე მნიშვნელოვანია მშობლობა, როგორც ჩემთვის არის. კი, ხა საბოლოო ჯამში ხა 50-50-ზე გამოდის ხო ვერ ვიტყვი, ხო? მაინც არ გამოდის, იმიტომ რომ თუნდაც ის რომ მე ბავშვს ვყვებავ და ლაქტაციაზე მყავს ბავშვი, ხო? ნიშნავს იმას, რომ სადღაც მაინც მეტი არის ჩემი ჩართულობა, მაგრამ აი რომ მეუბნებიან რა კარგი ბიჭია, რორი როგორ გეხმარება, მეუბნები რომ მეხმარება არა, ეს არ არის სწორი ტერმინი. ჩვენ ერთად ვუძღვებით მშობლობას და ერთად ვინაწილებთ იმ როლებს, რომელიც უფრო მარტივი შეიძლება აღმოჩნდეს ჩვენთვის. ამიტომ მე რასაც ვისურვებდი ალბათ ყველა ოჯახის შემთხვევაში, იმიტომ რომ ხშირად ვხვდება ხოლმე ეს ასე არ არის, ძალიან ხშირად და გული მწყდება ძალიან. ვისურვებდი იმას, რომ მამებმა გააცნობიერონ, რომ კი, ძალიან მნიშვნელოვანი ფინანსური ფაქტორი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაღაცა მატერიალური უზრუნველყოფა როგორ არ არის, მაგრამ იმის იქით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ემოციური მხარდაჭერა გქონდეს თქვენს მეუღლეს თქვენგან და ბავშვმა იგრძნოს, რომ მამა ყავს გვერდით. იმიტომ რომ რაღაცა ხელი გადაუსვა არა, იმის იქით ძალიან ბევრი რამეა, რაც მე გადაინაწილა მშობლებმა, ესე მგონია. აქვე მე ქეთს ვიხრი, ყველა მარტო ხელა მშობლის წინაშე არ აქვს მნიშვნელობა, ეს დედა იქნება თუ მამა იქნება, იმიტომ რომ
ბავშვის გაზრდა, როდესაც მარტო ხარ, კი შეგვიძლია გეხმარება. დღევანდელ პირობებში ძალიან რთულია, კი. ურთულესი არის. არ ვიცი, ეს იმხელა პასუხისმგებლობა არის და იმდენ რაღაცას მოიცავს და ხანდახან საკუთარ თავზე უარის ხმას რაღაც მომენტებში, რომ ჩემთვის გმირობა არის. ხო, ესე ცალკე მშობლობა გმირობა არის, როდესაც ორი მშობელი ხართ, მაგრამ კიდე როდესაც ადამიანი არის მარტო და მარტო ზრდის, ეს არის, არ ვიცი, უდიდესი შრომა და უდიდესი გმირობა და იმედი მაქვს, რომ დაწუნებული ვარ, რომ ძალიან კარგად უძღვებით ამ ყველაფერს და მადლობა თქვენ ასეთი კარგი მშობლობისთვის. ნატალია, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მე კი შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი გვერდი, დაგვილაიქოთ და დაგვიწეროთ კომენტარები.